იყო დრო წლები რო კარტოფილის გარდა ხულოში არაფერი არ მოყავთ, მაგრამ ახლა რამდენი რაცა მოყავთ, ჩემზე კარგად იცი. ფერმა გაკეთდა უშუალოდ ამ ყველაფრის გამო, რადგან ეს ყველაფერი ყოფილიყო ბიო. და დღეში შეგვიძლია რომ უკვე დავკვირვოთ სადაც. ვაა. იმდანაც ისაუბს რა ფენ ესტი რო უკვე სასუქი არ მიცემია ალბათ ერთის მეტი რაც დავგეწყვი. მანჩა ზნობს სიმწარეს? არა, არა აქვს სიმწარე, ხა ეს მინდა და მეთქო. ხო, ანუ სიმწარე არ იგრძნობა. ეს ბებია ჩემს დამსახურება, ყველა ყველა თვე ვალოციებ. გუცფელა დრო გითხრა Facebook პოსტი ვნახე, რამდენიმე დღის წინ შემხვდა როგედო კომბოსტოს მოსავლის აღების საინტერესო ფოტოები. და აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი სიახლე და ცვლილება გაქვთ. ჩვენ 2 წლის წინ ვიყავით, ხო, ნადიმ? და ახლავით 2 წელი. სალათის 4 სათბური იყო. 4 სათბური იყო. ახლა სათბურები გამრავლდა, ლოკაციაც დაგემატათ ახალი. კი, კი, 2 გექტარი მიწა დაგემატა. ისე იქვეა, მაგრამ და ახლავით მოშორებითაა ცოტა. აჰა. ღია გრუნტი არ ქონდა მაშინ. ხო, მაგრამ ინტაპზე არ ქონდა. ზოგადად იწყებენ ღია გრუნტით, მერე აკეთებენ სათბურებს. თქვენ შემთხვევაში მოხდა პირიქით, სათბურებით დაიწყეთ და გადმოხვედით ღია გრუნტზე. კი, ნამდვილად ზაფხულში არის ძალიან კარგი შედეგი. ამოდენმე ჯერ ვერ მოგყავს როგორც სათბურში, მაგრამ ერთხელ და ორჯერ ასრებს რა, ასე ვთქვათ, ის გააჩნია ჩვენი ადგილი, ასე ვთქვათ. სულ სიცხე აქვს, ანუ წვიმახშირად არის ის და ასე ვთქვათ, ნესტი მაღალი არა და ამიტომ შესაძლებელი. იმყოფებით ქობულეთში სოფელ ლეღვაში. ხან გურიის და აჭარის საზღვარზე ზუსტად. ამაყად ვიტყვირო ბათუმის საშაუმეებში, ასე ვთქვათ, ჭყალებში ყველგან ჩვენ სალათის ფოტოები შედის. აჰა. ანუ 100 თითქმის 100% რა. მოდი სალათის ფოთლების თემა აქვე ამოვწროთ, მე გადავიდეთ კომბოსტოზე. პირველ რიგში რაღაც მარტივად მინდა დაგვანახო განსხვავება ღია გრუნტსა და სათბურში მოყვანაზე უშუალოდ ამ კულტურის. რამდენად მარტივია მისი მოყვანა და რა სირთულეებს ხვდებით ამ შემთხვევაში? სირთულეები ძალიან ბევრი აქვს, იმიტომ რომ წვიმების შემდეგ ძალიან ბევრი დაავადებები ემართება, მაგრამ ცოტნა როცა გვაქვს და გვინდენი გამოსლება აქვს 3 წელი აღი როცა მოყავს. შესაბამისად ადვილად მიყვებით, ასე ვთქვათ, მაგრამ დანაკლისი აქვს, იმიტომ რომ ფუჭდება, ასე ვთქვათ. წყლის ჭარბი რაოდენობა არ უყვარს, არც ნესტი უყვარს და არც სიმშრალე, ანუ თავისი საუბს რა ქვია წესები, იმ წესებს თან მიყევი, აუცილებლად გაფუჭდება და ძალიან ადვილად ფუჭდება ესედაც. იმიტომ რომ ერთ დღესაც რო დააგვიანო, გამოიძრება თუ არა პრეპარატებს ვაძლევთ, ძალიან კარგ პრეპარატებს ხარისხებს ვაძლევთ. და შესაბამისად მოსავალიც აგუე მე სამეჯერ მოვყავს და არ გაგვინოყიერებია და უკვე მე რო უყურებ, ყველა ერთნაირია, ეს უკვე კარგი შედეგია რა, ერთ დონეზე რო იზრდება და განსხვავები არ აქვს, ესე იგი ეს უკვე მინდის მიწა კარგია რა. რო ზაფხულში სათბურში ძალიან დაბალი წონა მოდის, აქ მაღალი წონა მოდის და ერთმანეთს ედრება, ამიტომ რომ ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს ყველა ტერიტორიაზე სათბური იყოს, მაგრამ აუცილებლად უნდა დავიტოვოთ ღია გრუნტისთვის, რადგან ზაფხულში გქონდეს ღია გრუნტის სალაცფოთოლი, რომ შესაბამისად ფასი თვითღირებულება დაწევს. ეს სათბურები თანადაფინანსების პრინციპით შეიძინეთ თუ თქვენი ხარჯებით? ჩვენი ხარჯებით, რაც ბიზნესში ამასთან ერთად სხვა ბიზნესები გქოს. აი მის მო ყველა ასე თქვა. ამოწურეთ სახელმწიფო პროგრამები სათფურების ნაწილში თუ ამჯერად რატომ გადაწყვეტეთ თქვენი ხარჯებით გაკეთეთ? ხო, რამდენად მიმართეთ, იმდანაც ისეთი ხელშეწყობა არ იყო როგორც ჩვენ გჭირდებოდა. ო, ეს ყო საინტერესო თემა, ამას ასე ვერ ჩაულით. სასათფურე მიმართულებით ძალიან დიდი თანხებიც იხარჯება, ამბობენ რომ საინტერესო პროგრამებია და მithumetes თქვენი წარმატებულ ფერმერს რატომ არ მიეცა შესაძლებლობა ეს სათფურები გაეკეთებინათ სახელმწიფოს ხელშეწყობით? კომუნიკაციის პრობლემა თუ? არა, ძალიან ბევრი ადამიანს ვიცნობით უმეტეს ჩვენთან სამინისტროში, მაგრამ იმდანაც დროში იწელება, მე დაცდა არ მიყვარს ძალიან. ესეთი პრინციპი მაქვს, რაღაცას რომ მოვიფიქრე, იმ დღეს უნდა გავაკეთო და შემდეგში იმდანაც იწელება და იმდანაც პრობლემებს ხვდები და იმდენ საბუთებს და იმდენ ამდავს, რომ ირჩევნია ჩემი მოგებით. ხო, ანუ 6 თვეში მე 3 სათურს დავდგამ და იმდენს გავაკეთებ, რამდენიც უნდა დავაფინანსონ რა, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ჩვენი ბიზნესი ძალიან მზარდია. შესაბამისად სალათის ფოთლებს გაყიდვა ძალიან კარგად ვიცით. მოთხოვნა იმდენი გვაქვს, რომ ვერაუდე. ან ეს ეგეთთან ახევარი დავამატეთ და მაიც არ ყოფნის ამ. წარმოიდგინე 4 სათური ქონდა, ახლა 12 სათური გვაქვს, 1 ჰექტარი ღია გრუნტი გვაქვს და მაიც არ ყოფნის. იმიტომ რომ დღიური გაყიდვა უკვე დღევანდელი სიტუაციამ მოგეხსენებათ, ხალხი რაოდენობა ძალიან გაიზარდა. თითქმის 1 ტონამდე ავდივართ დღიური მოთხოვნა. ვაუ.
Anu, mă zic, holo, ce companie azi, am deni companie, am deni sa atar mai sta. E zic, am sa ministru, programul e psaclia, mocniuba. Nu, tu mi-ai dat, i se tia Damian, vinci, ho, adregleh. Ce vei lebate mai zdava, ca nu, vinci, si zglehis, probleme, vide, rogul nu o să mă udge. Nu, permers, indenat, nu, gau martio, ro, factura tertiana, urihel, mă țară, tu nu, ca te văd, simt, ro. Ariciane, sabutez, am de neambau, și business, că m-am dat aici, rosta, vei uriam, vei ucide, dar fine, ce ucide. Am mitumat, s-a rotsa, e zdargi, ari grzeu, din perspectiva și cadzleu, ședex, naclep droși, unde misce și s-a zleb lobar, agat, scake, te bisrom, e zdruc, ide varda, e mat, osta, heliar, ce ai knios, permer, ma ho, ca e gadmovi naclet, combusto eftan. E spatarebia, e titus combustoa, am nicine da uitret, bolodan da uitret. Asta e tot cu atare, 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 asta e Ah, ciao, bine ați glebia, da. Ar mai zemni oșe, intau iar. Ah, ciao. Mi-a spus unde vii. Bala, chefi. Ales, dahril, ruat, scali, a ketmo, oxra. Anu, am adgilmat, scali, problem. Ursna, zalian, didi, acro, gata, moment, scali, ari, hoan. Te unda, gau, gete, veci, aburgil, aburgil, da, hlobi, hutime, de tesla, zgadi, de la gan. Subta, scali, romeli, ciung, ciung, de voda, zan, cu evit, hoda, i se tiro, maran, copili. Ai zbasen, iar este, hlobi, hutas, toniani. Da, erti cu imași, erti rugați unde sunt, da, sami tu rugați unde sunt, mai sunt. Trebuie să scadă pola aici, ureba, e el scadă, iar dam lui e titferul, magari am ideea, e bine. Ei, dragi, cu opțiunea de a drena și sistemul, ți-a liniat cargat, cauți, ca că te bugli. Am odia, agen, aha, agen, aha, da, aici, cu opțiunea de a fi ceva, aha, rogura, e Hutas cuadrat este mereu, are scuadă scuadă perioadă ce dar gul. Da, și să mă mișcat, aș gând scuadă, mă gîndu aux. Compostul este ca experimentul super de work, am chema meu nevoie vesmara. Compostul se dîm de rogor mi-chodi. Anu i-a teritoriul, să das am din am chema teritoriul schiagnut salată super gaură scăudit. Și să mă mișcat, uilat, ucmat super gaură cerf mițas, șansiera. Bazar și guaux, cam o să le văd asupra cuvântului și heba. Ca și doar gaguci de voda, tu n-ați asistat la mosul. Am găgmaș și un mosul cu asistat la magram, magdens era vihept. Ramdeat ganshau de ba, ai salatis potliscan, moglis, tehnic, it da și șemde. Nu, pro, ce e bine, asupra țărem za energia, ședare bine, salat asta. Magram, asupra de igiue sa heobat, it. Omul ce s-a sucot asistat la gaguci de este teritoria sulia, cunia, da, sami hectare, da, sami hectare, zega, ușep, șeleba, sama stona, sama cuiva. Compostul în șveten, ați armoi bine, ați arșim hoedri, ia. Ați arași iar. Ar. Ar gamigie, nu, guria și aris, trebuie, tau idan da uite, informații sunt modzieba, guria și mitrez, nu aris, am auto. Hoi, godro, slebiro, cartobil zgarda, hulo și arapere am auto. Magra mahlar, am din legat să am auto, ce am zgargatit. Da, se cam mitarde, ba, internetul cu olga șeva, ola s-o peti, zalian biroga, se cam mitarde. Tu internet ești mihedut, ce va vola pe. Păi, în deni platforma ar se uzda, tan, ragați vizualul, radați na hulop, teoriul, radați ce nu vede, tan, didia, bazar, rasa ce gidzlia. Sat, ignina aire, sat. Ignina aire, pe drăși, cu atât, el cix maximum, da. Internet aire, atât cix, el cax, ia nu, făcut, ia nu. Concret, la zrați mai interese, im astan, tam se ce odăpsu, ega. Este ega, compostăm gamartla. Na hot abar ogor gaamartla, iki tu qe sheguizlia, chota daugrikot, kho? Iki ai boloshi are amodene metsal ikneva kho. Fermats gaqs, rogorc vetsi amodene, kho? Ki, fermats aris. Ferma gaqet da ushvarot am qolapris gamo, radgan es qolaferi qopeliqo bio. Radgan aqarashi konkretulat am sofelchi zalyan tsudi mitsebi. Titkmis tikhis mitsebi, mitsiteli mitsebi ara. Araferi ar mozdio da tavidan da midenat beuri nakelis qido aqchurdebo da ro Picrat, barem, ești business. Fermasat, biba, m-am dat, da, ik, sa coneli, haut, mușaut, mehorțul mi-ar trebui. Mehorțul mi-ar trebui, da. Rogorț, adres mirma, gavi, are, tram, denisul sa coneli, haus.
ფერმა იტევს 100 სულს, ამჟამად გაყიდვები მიდის, თან ემატება, დაახლოებით 70 სული სულს უცოდა არის. ქართული ჯიშები. ქართული ჯიშებია ჯერჯერობით, მაგრამ შემდეგში გვაქვს აუცილებლად უნდა ვცადოთ ანგუსის ჯიშები. თქვენი ვიდეოებიდან და თქვენი გადაცემიდან გავიგე ანგუსებზე ადრე. კი, შავი ანგუსი წავდა და იქნებ დამაინტერესა და ინფორმაცია ცოდნა გავიღმავე და აუცილებლად აი ინტერნეტის საშუალებით უკვე ძალიან ბევრი რაღაც გავეცა. კი ბატონო, შეიძლება სამომავლოდ უკვე ანგუსების ფერმაშიც უკვე მესამედ მოვიდე შენთან, მე ვარ ფერმერი, ხო? თან აჭარაში არა ანგუსები, ისეთ ფერმები არა ბევრი. საქართველოში ზოგადად არ არის ის რაც გადავიღეთ, ისიც პირველი ფერმა იყო ანგუსების როგორც ვიცი, ისეთი მასშტაბური. Da, მივესალმები ძალიან, იმიტომ რომ ცოტა სიახლეები გვჭირდება. Ესეთ ინოვაციური საქმეების კეთება გაქვს. Აუცილებლად ყველა ხალხსა უნდა ფიქრობდეს იმისთვის, რომ რაღაც ღირებული გავაკეთოთ ცხოვრებაში. Ხოლო ფული ან ბიზნესი ან რაღაცეები არა, ძალიან მნიშვნელოვანია. სიკეთეც უნდა მოიტანოს იმ საქმე. Აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენმა საქციელმა უარესობისკენ არ უნდა წაიყვანოს სხვის ცხოვრება პირიქით. Ამაზე აუცილებლად უნდა ვილაპარაკო ცოტა, მე ვიცი რომ საკუთარი ინიციატივით შეიძლება ამაზე არის საუბრო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვუტყვი კადრს მიღმა ბევრი ვისაუბრეთ და ვიცი რომ აი ეს სოფელი რომელიც ნაკლებად აქტიურია ამ ეტაპზე, მაქსიმალურად თითო ოჯახიდან ერთი ადამიანი მაინც ყავთ ჩართული თქვენს სათბურებში, ფერმაში ყავთ დასაქმებული და კიდევ უფრო დიდი გეგმები გაქვთ რომ უფრო მეტად ჩართოთ სოფელი, ხო? ამაზეც მოგვიყევი. დაახლოებით 20 ადამიანი დასაქმებული. Zapulobit prometi ადამიანი დასაქმებული, რადგან ზაფულში უფრო მეტი ასე თქვა ბრუნია. Თითო ერთი ოჯახიდან ერთი ადამიანი ავიყვანეთ. ახლა იმდენად გაიწია რომ უკვე 22 ოჯახი ცხოვრობს აქ და მოგვიწია ზოგვიდან ორი ოჯახი საყვანა, იმიტომ რომ მაიც ხოდი როგორც ხდება. ხოლმე ან დასაქმებული გყავს ყველა, ხელფასებიც კარგად აქვთ, ყველა კმოყოფილია. Ასე თქვა ქალაქის ხელფასებს ვაძლევთ. პრემიების სახით გვაქვს, როცა კარგი შედეგს ვიღებთ. Same თქვათ იმაზე მეც ვიღებთ რაოდენობას რომელიც უნდა მოვიდეს სათფურში ან ნორმა როგორც აი ისეც რომ მომაშინაც ვაძლევთ პრემიებს ახალისები გვაქვს და კარგია რომ თქვენს ბიზნესთან ეს ღირებულებითი ნაწილიც ახლავს და მხოლოდ შემოსავლებზე არ არის ორიენტირებული ღირებული საქმის კეთებაც რო თქვენი პრიორიტეტია ეს ეტყობა თქვენს მეურნეობას იმიტომ რომ წლიდან წლამდე ორი წელი გავიდა და Facebook-ზე ვნახე ფოტოები და მე მგონია ზოგადად სხვაგან იყო გადაღებული და აღმოჩნდა ეგეც საინტერესო ადგილას ეს კომპოსტოები ხრა ეტაპზეა და როდის ველოდოთ ფინალში გასვლას ძალიან განსხვავებული დროებში გადაესილი და ძირთად თითვე დაჭირდება, მაგრამ არის ადგილები, სადაც ძალიან ნოყიერი მიწა მოუწია და შეგვიძლია რამოდენიმე წალიც მოუწყიდოს კიდეც. აბა, ეხა მითხარი, რომელია მზად? ანუ ამას ერთი 10 დღე მაინც დაჭირდება, ანუ ასეთი ამინდები, ძალიან ცუდი ამინდები ქონდა ეს ბოლო ორი კვირა და ასე თქვა შეაფერხა გაზდა, თორე უკეთეს შედეგს მივიღებდით. 10 დღეში შეგვიძლია რომ უკვე დავკრიფოთ სადაც. ვა! საკმაოდ კარგი შედეგი აქვს და გემრიელია ძალიან. იმიტომ რომ ბევრი ჯამახს დაგამოვნებული თვითონ დაკვეთიდან. დავაგემოვნო. ვიცი, რამოდენიმე წარმოსნა. კი. რადგან ბიომეურნეობა? კი, კი, ანუ სასუქი ფაქტიურად არ ვაძლევ, იმიტომ რომ იმდენად წვიმს, აკიდე რომ სასუქი დავუმატო, გააფუჭებს რა. მესმის. და ანუ იმდენად ის აქვს, რა ქვია, ნესტი რო უკვე სასუქი არ მიმიცემია, ალბათ ერთის მეტი, რაც დავგეწე. მოიჭამ. ისმის ხმა ხო? მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ნესტი ქონდა, შეიძლება სიმწერე წაეღო. გზნობს სიმწერეს? არა, არა აქვს სიმწერე, ხა ეს მინდოდა მეთქვა. ხო, ანუ სიმწერე არის გზნობა. ეს ბებია ჩემს დამსახურება, ყველა თვე ვალოციებ. ანუ ლოცვა ჭირდება, ხო? ცოტა ლოცვის შეშველებაც უნდა. კი, კი, ლოცვა აუცილებელია. ძალიან კაია. მეც არ მოგავთიშოთ კამერაში. მეც არ მეგონა რომ ასე გემრიელი გამოვიდოდა. მართლა ძალიან გემრიელია, მართლა. და ესე იგი კარგად ამართლებს ჩვენ. კი, კი, ანუ მასე სალათა რო დავთვეს ეს პირველად, არავის არ ეგონა, აი სალათა მოვა ჩვენთან. ჩვენ მიწებს ეძახიან სასაფლაოს მიწები რა, ანუ არ ჩასკდება შანსი არ ამ. რო დაგასაფლავებენ, ისე იქნება ბოლოს. ხოდა მარადიული საფლავო. აქ რა, ხო, აქ რა, აი სალათა უნდა მოვიდეს, მაგრამ ესე სალათა მოვიყვანოთ, რომ დელბათუმში ჩვენი სალათი შედეს. თქო რა შაურმას ჭამთ, ფაქტიურად ჩვენ სალათას ახრამოთ. მაგარია რომ ხარეს სინარჩუნებთ კომპოსტოს შემთხვევაშიც გულწრფელად ვიტყვი რომ ძალიან გემრიელია ყოა იშვიათად შემხვდება კომპოსტო რომელსაც სიმწარე არის მაგარია ხარეს ხო ეგა არა ანუ რა შეიძლება სიმწარე არ უნდა ქონდეს და უნდა იყოს ფერიანი და რა ვიცი ამას არც ფერი აკლია და არც
gemo kho vobshe. Pirlas ro gavshinje metki, sada tsavimsakhiobeb tu gemrelia da. Pirlas momeçona ro da. Ar dakchirda kho? Ar dakchirda, piriki zhan gam, aso tvkat momeçona ro metki saagol. Chemtas veunevadi ro metki saagol. Ocha, ocha. Zhan magaria, zhan. Rai tsesheba motivatsia gaxtas beuristvis ro nakvetebi uko datvirton. Chemi prioriteti maits ara ga kompostoni radgan salatoze vor zhetat orientirebuli. Motkhonis shemtkhvashi sabat salatze upro meti motkhona. Kho, ara kompostoze sakmo didi motkhona aqs da, magram maits salatas radgan erts erts sferoshi varo. Ცილობ რომ ჯერჯერობ დამოწურო ის საქმე რაც მოგეთებ თავიდან და მე ალბათ გადავალ რაღაც. მაგრამ ძირითადად გვინდა პომიდორი. პომიდორი. იმის გამო რომ ფერმა გვაძლევს მაგის უფლებას, რომ ზამთარში გქონდეს საკმაოდ იაფად პომიდორი, რადგან ბიოგაზის გაკეთებაში გვაქვს გეგმაში და აუცილებლად გავაკეთეთ მაგასაც და მოვიყვანთ პომიდორს უფასოდ. ეს მომწონს ძალიან, რომ რამდენიმე საქმეს ერთმანეთთან ძალიან შედეგიანად აკავშირებთ რა, ის რო ფერმა ვთქვათ გეხმარებათ როგორც ორგანული სასუქის მიღებაში და მიწის განაყოფიერებაში, ასევე ცალკე ფერმა როგორც ფერმა მუშაობს მეხორცული მიმართულებით, აქით იმ ფერმით კვებავთ ამ ნაკვეთებს და ახალ-ახალ კულტურებს აკეთებთ, ხარჯებს ამცირებთ ამ ყველაფრით. თუ ეგრე არ გააკეთეს, არ არსებულია რომ წარმატებას მიაღწია. აუცილებლად ჭირდება. ასევე ნადიმ ვიც რომ ნარჩენების გამოყენების მიმართულებით, აი ეს ნარჩენებიც რო არ დაკარგოთ. ამ მიმართულებით გაქვთ ძალიან საინტერესო იდეები. თუ ხართ იმ ეტაპზე რო ეს იდეებიც გავაჟღეროთ, წინასწარ ჯერჯერობით არ ვართ იმ ეტაპზე რო მაქსიმალურად ყველანაირად თქვათ, მაგრამ ზედაპირულად მაინც ვიტყვი, რომ არაფერი არ უნდა გადაიყაროს, ასე თქვათ, დედამიწის მითუმეტეს დედამიწა არ უნდა დავაბინძუროთ პირველ რიგში. და მეორე რიგში ყველაფერს შეიძლება რაღაც გაკეთება. ეს ჩემი მოგონილი არა. მთელი ევროპა და ზოგადად ამერიკა და ვაფშე ყველა უკვე მაქსაკითხზე გადასული. ასევე ბოსნეულიდანაც შეგვიძლია საკვებად გამოვიყენოთ საქონლისთვის. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ათხოდი გვაქვს ბოსნეული სტაფილოსი, ჭარხლის, კომბოსტო, სალათის ფოთოლი, ხო, ანუ შეიძლება ახლა ეს საკვებად არ გამოიყენება ახლა ამჟამად ჩვენ ვერ გავყიდით, მაგრამ შეგვიძლია დავამუშავოთ სპეციალურ დანადგარში, აურიოთ საკვებს და მივცეთ საქონლის, რომელიც ვიტამინებით სავსე, მითუმეტეს ბიო ნაწარმია და შედეგს მივიღებ ძალიან კარგს. ერთადერთი არსებები ვარ, თუმცა ფიქრი შეგვიძლია და უცილოდ უნდა ვიფიქროთ. ისე როგორ გავითაროთ ჩვენი მეურნეობა თუ ქვეყანა. ეტყობა თქვენს მეურნეობას ნაფიქრი და ალბათ ამას ჩვენი მაყურებელიც ასე აფასებს დარწმუნებული ვარ, ხო? კი, 1 მილიონი დოლარი მინდა ზუსტად კიდე. რა ყველაფერს დავასრულო. აქ გვაქვს 1 მილიონი დოლარი, რასაკეთებ 1 მილიონი დოლარით გითხარი და თუ დაგვარწმუნებ იდეაში შეიძლება სულ ცოტა იმ 1 მილიონ დოლარს ორ წელიწადში 3 ან 4-ს გავხდი. შედეგები მაქვს, რომ აუცილებლად გამართლებს.